ვეძებდი ქართგილს ქალაქგარეთ, რა თქმა უნდა, რომ ზაფხულის სეზონზე ვემუშავა და ქონოდა ესეთი ბაზა. ყოველ სეზონზე მოყავს სცენა სამუშაო მდგომარეობაში, იმიტომ რომ ზამთრის პერიოდში ზიანდება და ბევრი რაღაცა ყოფილა, არც დაგვიგეგმია და მუშაობის სცენას ვაკეთებდი და უცებ მოვიდა რაღაც აზრი, რომ აი გახურებულები ვარ და რაღაცა ხო არ მოგვესენჭა და ახალი დადგმა, ახალი ქორეოგრაფია წამოვიდა, ახალი ციკლა წამოვიდა. ჩვენ მაგალითად მუშაობთ ფოლკლორის ჟანრში და მერე და მერე მივხვდი, რომ ეს რაღაცა ჩარჩო მეხმარება იმისთვის, რომ რაღაცა კონკრეტული ჟანრია ფოლკლორის და იქ შიგნით შეგიძლია ცვალო აკეთო რაღაცები საინტერესოა, თუ რაღაცა მოსინჯო გააკეთო ექსპერიმენტები, მაგრამ არ გაცდე თვითონ ამ ჟანრობრივ ხაზს. ყველა იმდენად მიეჩვია ქართული სეკვარო თავისია, რომ იმას რომ ყავდა ავტორი, რომ დადგა ადამიანმა, მოიგონა მუსიკა, მოიგონა და ცეკვა, მოიგონა ფორმა, ტანსაცმელი, ფერი შეურჩია, ეს ყველაფერი და გააკეთა ცეკვად, იმდენად დარჩა ჩვენ იმაში, რომ ეს ყოველთვის ჩვენი იყო როგორც ტრადიცია და როგორც არსაიდან მოსულია ეს ჩვენი რაღაცა ესეთი კულტურა. ამ დროს ამას დღემდე ავტორები ყავს, ეგევე 80 წლის წინ ის იყო ესეთი სიახლე, ზუსტად ძალიან ბევრი ეჭვი იყო, რომ რა ეს როგორი ეს არ არის ეს ნამდვილი ქართული და ამ დროს ამაზე ქართული არ არსებობს, რომელიც კეთდება ზუსტად იმ მომენტში. თქმა უნდა ყველაზე დიდი სიამოვნებაა, რომ აი რაღაცას რომ გაარტყავ და აი ამას აუდიტორიას რომ ცნობს და დიდ სიამოვნებას ღებულობს. აი რაღაც ეს ისეთი ფიგურია, რომ ამას ვერ მოეშვებით და ყოველთვის ამიტომიც ახლა რომ ყოველთვის გინდა რომ ამ პროცესში იყო, რომ რაღაცა ეტაპზე მიიღო აი ეს დაკმაყოფილება, რომ აუდიტორია კმაყოფილია.